საახალწლო ზღაპარი. Იყო და არა იყო რა. Იყო ერთი პატარა გოგონა. Ამ გოგონას ძალიან უყვარდა კითხვა და სახლში უამრავი ლამაზი ნახატებიანი წიგნი ჰქონდა. Მას კიდევ ახალი წელი უყვარდა, იმიტომ რომ ახალი წლის ღამეს ძალიან უცნაური ამბები ხდებოდა. Აი რა მოხდა ერთხელ. Ერთ ახალი წლის ღამეს გოგონას სახლში მისი საყვარელი წიგნების გმირები გაცოცხლდნენ. Როგორ მიყვარს ახალი წელი? Მოისმა გოგონას ტანსაცმლის კარადიდან. Საახალწლო ღვეზელი, ბევრი ტკბილეული და ჩემი საყვარელი კაგლის მურაბა. Იფ, იფ, იფ. Უცებ ფანჯარა გაიღო. Ოთახში თეთრ გრძელ კაბაში ჩაცმული დედოფალი შემოფარფატა და თან საშინელი ყინვა შემოიტანა. Რა საშინელებაა? Როგორ თბილა აქ? ცოტაც და ალბათ დავდნები. Რა კარგია ჩემს ყინულის სასახლეში? Იქ ხომ ყველაფერი ყინულისაა. Ნაძვის ხე და სათამაშოებიც კი. Თქვა უკმაყოფილო დედოფალმა. Ამ დროს გოგონას ფეხის ხმა მოისმა და დედოფალი სასწრაფოდ კარადაში დაიმალა. გოგონამ ფიფქიას კაბა ჩაიცვა. Საათს შეხედა და თვალები გაუბრწყინდა. Რა კარგია, მალე ახალი წელი მოვა. Უცებ კარადიდან უცნაური ხმები გაისმა. Კარი გაიღო და კარადიდან პატარა მსუქანი კაცონა გამოხდა. კაც დედოფალი მოყვა. Თქვენ ვინ ხართ? Კითხა გოგონამ და გაუცებული თვალებით შეხედა ორივეს. Მე კარალსონი ვარ, მსოფლიოში საუკეთესო კულინარი. Ეს კი? Არ ვიცი ვინაა, თქვა კარალსონმა. Არ იცი მე ვინ ვარ? Რა საშინელებაა? Ნუ თუ არსებობენ ისეთი ადამიანები, რომლებმაც არ იციან ვინ არის თოვლის დედოფალი. Შენ ვინ ხარ გოგონა? Ახლა გოგონას კითხა თოვლის დედოფალმა. მე ფიფქია ვარ, დაიბნა გოგონა. Თქვენ კარნავალზე მოხვედით არა? Რა ლამაზი კოსტიუმები გაცვიათ. Კარნავალზე კოსტიუმები? Რას ამბობ? Ეს ხომ ჩემი ნამდვილი სამოსია. Მე სულ ასე დავდივარ, იმიტომ რომ მე ნამდვილი დედოფალი ვარ. Მეც ნამდვილი კარალსონი ვარ და სულ ასე მაცვია. ეს პროპელერიც ნამდვილია. Თუ გინდა გაფრინდები. გაფრინდები? Არა, არა, რას ამბობ? ესე იგი ნამდვილი კარალსონი და ნამდვილი თოვლის დედოფალი ხართ? Ტაში შემოკრა გახარებულმა გოგონამ. ამ დროს კარი გაიღო და ოთახში ჩიპოლინო შემოვიდა. ეს ვინღაა? ვაი მიშველეთ, თვალები ამეწვა, აყვირდა კარალსონი. ფუ, რა ხახვის სუნი დადგა, ცხვირი ასწია თოვლის დედოფალმა. რატომ გაგიკვირდათ? Ნუ თუ ვერ მიცანით, მე ხომ ხახვის ბიჭუნა ვარ, გაიცინა ჩიპოლინომ. უფ, დიდი ვინმეც შენ ხარ, თქვა კარალსონმა. Მართლა ვერ მიცანით? Ეს იმიტომ, რომ წიგნებს არ კითხულობთ, ეწყინა ჩიპოლინოს. Როგორ თუ არ ვკითხულობთ? Მე ხომ მსოფლიოში ყველაზე ცნობილი მკითხველი ვარ, თქვა კარალსონმა და ოთახში ამაყად გაიარ გამოიარა. Უცებ კარი გაიღო და ოთახში სასაცილო გრძელ ცხვირა ხის ბიჭუნა შემოვარდა. ბურატინო, ტაში შემოჰკრა გოგონამ. გაიცანით, ეს ბურატინოა. Რა კარგია, მალე ახალი წელი მოვა და ყველა ერთად შევხვდებით. Რა არის ახალი წელი? Მართლა მოვა? როდის მოვა? დააყარა კითხვები ბურატინომ. ყველამ საათს შეხედა. Საათის ისრები გაჩერებული იყო. Რა გვეშველება? Გამოდის, რომ ჩვენ ახალ წელს ვეღარ შევხვდებით, თვალები ცრემლით აევსო გოგონას. ეჰ, ჩვენ გარდა ყველა მიირთმევს საახალწლო ღვეზას, გაიპუტა კარალსონი. მე მოვიყვან ახალ წელს, წამოიძახა ბურატინომ. შენ? Როგორ? გაუკვირდა ყველას. Როგორ და აი ნახეთ, თქვა ბურატინომ და ჯიბიდან ოქროს გასაღები ამოიღო. Მერე სკამზე აძვრა და საათი დაქოქა. საათმა 12 ჯერ ჩამოჰკრა. კარი გაიღო და ოთახში ხურჯინიანი თოვლის პაპა შემოვიდა.